ძალიან რთული ადამიანს ურჩიო წიგნი, ფილმი, მუსიკა, ძალიან ინდივიდუალურია ყველა ფერი, მაგრამ ხო შეიძლება ისე, აი ფილმს რაც შეეხება, ან სპექტაკლს რაც შეეხება, ყოველთვის შემიძლია წიგნზეც ხო შეიძლება, ან წიგნი მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ ყველას არ კითხავ. აი ზუსტად იცი, რომ ან ძალიან კარგად გიცნობს ის ადამიანი, ვისაც ეკითხები, რა ფილმი ვნახო, ან რა წიგნი წავიკითხო. ან შენთვის იმდენად საინტერესო ადამიანია, რომ გინდა გაიზიარო მისი თქვა და ეს ემოციური დამოკიდებულება, ხო? წიგნი რთულია, მე ხვდები. წიგნი მაინც რთულია, მე ასე მგონია. კიდე უფრო ესეთი. ხო, მაგრამ ძალიან კარგად უნდა გიცნობდეს ადამიანი. შეიძლება ისეთი ადამიანისგან თქვა, რომელსაც შეიძლება აბსოლუტურად განსხვავებული გემოვნება ქონდეს, ისეთი რამ აღმოაჩინო, რომ შენი თიქამდე არასდროს არ მისულიყავი. ესეც არის. რომ ის არის, რომ აი წიგნზე უფრო ის მოხსო ახალი რამე ხო არის, ისეც საინტერესო და აი ეგ არის ხოლმე. ახალი არ მთავრდება. ხო, მაგრამ წიგნის მოყვარულებთათვის აი ეს სწორედ ის დარგია და ის ამოუწურავი. ამოუწურავი თემაა, რომელიც სულ გაწვდის რაღაც ახალს და მე მგონი ამ თემაზე სასაუბროთ საუკეთესო სტუმარი ყავს დღეს. ფილოლოგიის დოქტორი, პედაგოგი, საზოგადო მოღვაწე, უბრალოდ ძალიან საინტერესო ადამიანი და რაც ამ ბოლო დროს გავარკვიე, თურმე შესანიშნავი მომღერალიც. ბატონი გიამურგულია, ძალიან დიდი სიურპრიზი იყო. ბატონი გიამურგულია, გამარჯობა. ძალიან გვეხარია, დიდი პატივია კიდევ ერთხელ თქვენი სტუმრობა. ჩვენ ასეთ სტუმრებს გადაცემის მეგობარს ვეძახით და მოგვეცით უფლება თქვენს ჩვენი გადაცემის მეგობრად. მადლობა. დაგასახელოთ, ჩვენ ვისაუბრეთ ასე თუ ისე იმაზე, თუ რამდენად სწორია ადამიანს ურჩიო რა წაიკითხოს, რა ფილმი ნახოს, რა მუსიკა მოისმინოს, თუმცა არიან ჩვენ გარშემო ადამიანები, რომლის აზრიც ამ თუ იმ საკითხთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა და სწორედ თქვენ მოგიაზრეთ, აი ამ თემაზე სასაუბროთ ყველაზე საინტერესო სტუმრად და ბატონ გია, მოდით სანამ გადავალთ იმაზე, თუ რას გვირჩევთ თქვენ, რომ ჩვენ წავიკითხოთ. ზაფხული ისეთი პერიოდია, როდესაც თითქოს ყველაზე მეტი გვაქვს დრო იმისათვის, რომ დაუთმოთ კითხვას, ფილმის ყურებას, რაღაც განვითარებას, საინტერესო საქმით დაკავებას და მე მინდა გაიხსენოთ თქვენი ბავშვობა იქამდე სანამ გადავალთ რჩევებზე. ცოტა ძნელი გასახსენებელი კი არ ჩემთვის. ნუ არ მჯერა. რა იყო პირველი ასე ვთქვათ, შოკი ლიტერატურისგან, რა იყო ის პირველი წიგნი, რომელმაც გადაგაწყვეტინა თქვენ აი ამ მორევში გადავარდილიყავით და ქონდათ თუ არა რაღაცა რიტუალები კითხვასთან დაკავშირებით? ხო, რამდენიმე კითხვა იყო ერთად და მე შემოგაშველებთ ნელ-ნელა. კი. რთული გასახსენებელი ახლა კაცმა რო თქვას, ასეთი ერთი წიგნი შეიძლება არც არსებობს. ერთი მახსოვს ღრმა ბავშვობაში. პირველი შეფეთილება გახსოვს? ხო, ღრმა ბავშვობაში წავიკითხე ჯანი როდარის ზღაპარი, ასეთ ავტორის ზღაპარი, რომელსაც ჰქვია ჯელსომენო ცრუთა ქვეყანაში. სხვათაშორის არ კარგავს აქტუალურობას არასდროს, იმიტომ რომ ეხება ადამიანსაც, საზოგადოებასაც და სახელმწიფოსაც. ხო და ჩვენ ხანდახარო წავიკითხავდეთ ამ წიგს, კარგი ამბავი იქნება, მე მგონი. რო გავიხსენოთ ჟამათ არ გვაწყენდა, არავის არ აწყენდა სხვათაშორის. ხო, ეს მახსოვს, ეს წიგნი მახსოვს. მერე ცხადია ეს ვებხის ტყავსანი მახსოვს, რომელიც არც დამიწყები არასდროს, პირველად რო წავიკითხე იმის შემდეგ. გაოცებული ვიყავ, სიმართლე გითხრათ, ახლა ყოველ საკითხვაზე ამ გაოცებას საზღვარი არ აქვს, იმიტომ რომ რანაირად შეიძლება რომ ადამიანმა ეგრე იჯადოქროს, ან ფიქრით, ან სიტყვით, ან ემოციით, ან განწყობით. ჩემთვის ეს აუხსნელი ამბავია, უნდა შევეგუოთ, რომ ეს კაცი არ გენიოსი. ხო. არის სხვა სიტყვები, თანდათან მე სხვა წიგნებიც, თანდათანობით მე მარტო მხატვრული ლიტერატურაც არ არის იმ წიგნთა შორის, რომელიც შეიძლება მოგეწონოს, არა? შეიძლება ეს იყოს რაღაცა სამეცნიერო ტექსტი, შეიძლება ეს იყოს პოპულარული ტექსტი. ასეთი წიგნებიც საკმაოდ ბლომად დაგროვდა. და რიტუალი? რიტუალი რა არის, იცით? აი თარო დარო წიგს გადმოიღებ, მაგალითად უკვე წაკითხულს და იმასთან შენი დამოკიდებულება როგორია? უკვე გაქვს.
მარტო ის კი არა რომ რაღაცებს შეიხსენებ თქვა აქ რაც წერია. აი ვროთ ხელით რომ გრძნობ ამ ციგნის მაინც და მაინც ასეთობას. ეს არის გასაკვირი ამბავი სხვათა შორის აი ბავშვობა გაიხსენეოდა მან გამახსენა ეს ამბავი რომ სკლეროზი ხო თანდათან მოდის ხოლმე ადამიანთან და აი ხანდახან ჩემი თარო დიდი ბიბლიოთეკა მაქვს მე გადმოიღებ ხოლმე ციგნებს აჭრელებული არის ცუდისება მაქვს მე რაღაცებს ვაწერ ხოლმე ზეთ და ხანდახან ესე ჩაუჯდები ეს რა საინტერესო საერთოდ არ მახსოვს რა დაწერეკა ხო ეხლა რაც შეეხება აი მრჩევებს წერა თქვენ ძალეთ ლიზა რომ ეს ძალიან ინდივიდუალური ამბავია შეიძლება მე მაგრად მოვწონდეს და თქვენ საერთოდ არ მოგეწონათ ძალიან სუბიექტურია მაგრამ ნუ მე ჩემსას გეტყვით და ვინც დაიჯერებს ხო კარგი და ვინც არა კიდე უკეთესი მაგრამ ემოციურ გამოცდილებასთან არის არა კავშირში ვიღაცას გავლილი აქვს რაღაცა და ემოციური კავშირი აქვს რაღაც მოვლენებთან რომელიც მე აი ფილმზეც და სპექტაკლზეც ეკრეა რომ აი ჩემ შემთხვევაში თუ მიცდია რაღაცა ხო აი მიყურებია და ძალიან როცა მომწონს ხვდები რომ ჩემ ცხოვრებაში ყოფილა რაღაცა ისეთი რაც იქიდან რაღაცას არკესავით ირეკლავს და მაშინვე ჩემს შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ხო მაგალითად ჩემ ცხოვრებაში იყვნენ ადამიანები ახლაც არიან დიახ რომელთა გემოვნებას უპირობოდ ვენდო. აი რომ მირჩევს, აი ეს წაიკითხეო. ეგრევე ვცდილობ რომ ნახო, შევიძინო, ან ვინმე წავართვა. ეგეთები წდება. და ციგნებს აბრუნებთ ვეთერა. სულ ვაბრუნებ ხოლმე. აი ჩემსას არ აბრუნებს არ ვინმე. ხო და აი მაგალითად აი რა შეა საქმეც ეს თქვენ ამბობთ თქვენი რაღაცა ემოციური დამოკიდებულება შეიძლება ისწავლო სხვისგან ან გადმოგედოს სხვისგან ეხლა მე მაგალითად რასაც მირჩევდა რომ წამეკითხა თქვა თამას ჩხენკელი რომელიც რაღაც უნიკალური მოვლენა იყო როგორც ლიტერატორი ხო ან რეზი თვარაძე მაგალითად ხო რომელსაც კიდე ვახსენებ აქა არეზო სირაძე, ესენ ჩე მასწავლებლები და უფროსი მეგობრები იყვნენ. ეჭვის მისხალიც არ არის იქა, რომ ეს არის საინტერესო ამბავი. და ყველა ჯერზე გაამართლა. იმიტომ რომ რუსია საქმე იცით, ყველა ჯერზე გაამართლა. რუსია საქმე იცით, გარდა ცოდნისა. მე ვფიქრობ, რომ და თანდათან ეს სიტყვა უფრო და უფრო მიზიდავს არსებობს გემოვნება. კიდე ყველაფერს აჭარბებს გემოვნებიანი ცოდნა. მე ყავდა სხვათა შორის გადასარევი ადამიანი, ჩემი მეგობრის ბაბუა, ტარიელ ჭანტურია, რომელიც მირჩევდა ციგნებს და როგორ შეიძლება და ერთი კითხვის ნიშანი მაინც დასმულიყო იქ. ტარიელ ჭანტურია უნიკალური გონების კაცია და რაც თავარია, რაც იცის, იმის უნიკალურად გამომხატველიც არის. ხო, ეხლა აი რაც შეეხება ჩვენს თავარ თემას. ვიფიქრე ამაზე ეხლა, რომ მოდიხარ ამდენ ადამიანთან სასაუბროთ, ბუნებრივია გადახედავ რა იმას რა წაგიკითხავს ამ ბოლო დროს ან ცოტა ადრე რომ ურჩიო ამ ადამიანებს მე მაგალითად ერთ რამეს გირჩევდი თქვენც და ჩვენს ძვირფას მაყურებელსაც რომ ეს ზაფხული გამოაცხადოთ მოთხრობის ზაფხულად მოთხრობა ჩემთვის პირადად არის აი ჩემი სივრცეა მოკლედ რა ეს აქ ყველაზე უკეთ გრძნობ თავს ახშირად გამიხსენებია მე ერთხელ ხულიო კორტასარმა თქვა რომ რომანი იმარჯვებს ქულებითო და მოთხრობა უნდა გამოიმარჯოს ნოკაუტით. ზუსტად. ამის ახსნა შეუძლებელია. ამას ან ხვდება ადამიანი, ან ვერ ხვდება, მაგრამ ვინც ვერ ხვდება, იმასაც მოსწონს. აი ახლა მაგალითად, აი რაღაცები გამოვიღე მე აქ. გამოვიდა ძალიან საინტერესო სამტომეული, რომელსაც ჰქვია 21 საუკუნის ქართული მოთხრობა. ბესო ხვედელიძე არის შემდგენელი და რედაქტორი. კი ბატონო. ეხლა აქ მე აღმოაჩინე რამდენიმე მოთხრობა, რომელიც არ ქონდა წაკითხული. მათ შორის ჩემთვის ძვირფასი ადამიანებისთვისაც. აი თქვათ, ნუ აი გურამ დოჩანაშვილის ძმისავ, ძალიან საინტერესო მოთხრობა. ახლა რო ჩამოვყვე მე ყველაფერს ერთად ეს საფხული კი არა, მომდენო სამი საფხულიც არ გვეყოფა ჩვენმა და ზაზა თვარაძე გუშინ დავწერე ჩემს პოსტში მის მოთხრობაზე, რომელსაც ჰქვია წითელი ძაღლები. წავიკითხე, ძალიან მომეწონა სიმართლე გითხრათ. ზაზა თვარაძე არის რეზი თვარაძის შვილი და ისე ახლოს არ ვიცნობდი მე როგორც ვისურვებდი, ძალიან მაგარი კაცი იყო ეს. ადრე მოკვდა საწყალი, ადრე წავიდა. უნიჭერესი პოეტიც და პროზაიკოსიც, წითელი ძაღლები ძალიან გირჩევთ რომ წაიკითხოთ. გიგი სულაკაური, აი ჩემი
კურსელი და ძელი ძვირფასი მეგობარი, ყაყაჩოების მინდორი. ორი პოეტური სახელწოდება აქვს რა. და რო წაიკითხავ, ხვდები რატო დაარქვა ასე სახე. გოტე ჯანდიერი ჩვენთვის ძვირფასი ასე ადამიანი, გლობალიზაცია. ირმა მალაციძე, რომელიც აღმოაჩინე რამდენიმე წლის წინ და ძალიან მომწონს ეს წერალი, ისე როგორ თამარი ფხაკაძე. ფოტოშორის თამარის მოთხრობა აქ არ არის, მაგრამ მის მოთხრობას ალბათ ბევრი იცნობს, ფილმიც გადაიღეს ახლა. თუმცა მე მოთხრობა უფრო მომწონს სიმართლე გითხრათ. ბოსტანი კონფლიქტის ზონაში ძალიან საინტერესო არის. ხო, რა კიღა ასეთი ქართული მოთხრობა ვახსენეთ, ჩემთვის იყო შოკის მომგრელს არ ვიტყვი, ახლა ასეთ სიტყვები არ ვიყვარს, ახლა ტოლასტოვა ყოველთვის უნდა შეინარჩუნო, კარგ წიგს რო გითხოლობ მაშინაც. ლეო ქიაჩელის მოთხრობა არის სრულიად გენიალური მოთხრობა, მე მგონი, ბერი და ყორანი. ძაფრი მოთხრობა, დამზაფრელი მოთხრობაც არის, მაგრამ არ დაგავიწყდება არასდროს რომ წაიკითხავ. ოთარ ჯირკვალიშვილის ჩემთვის ასევე ძალიან ნაცნობი და სასიამოვნო ადამიანის ლაზარე შესანიშნავ შენერი მოთხრობა არის. ხო, ეხლა რა კიღა მოთხრობებზე მიდგა საქმე, ბუნებრივია რომ ქართული მოთხრობა ძალიან საინტერესო ფენომენია. აი ქართულ კინოზე არანაკლებად საინტერესო ფენომენია ჩემი აზრით. ერთხელ მე და ჩემი მეგობარი კრებულს ვამზადებდით, რომელსაც ერქვა მსოფლიოს რჩეული მოთხრობები. 5 ტომეული გამოვიდა, 5 ტომში იყო 25 ავტორი. 25 ავტორი, ну თითო-თითო მოთხრობით იყო წარმოდგენილები და აი მე და თქვენ ვისაც წერლებს უწოდებთ, ისინი იყვნენ იქა. ხო. და მე-6 ტომი იყო ქართული მოთხრობა. ძალიან კი ვიწვალეთ, რომ შეგვერჩია ეს ქართული მოთხრობები. არა იმიტომ რომ ვერ ვარჩევდით, არამედ იმიტომ რომ 25-ზე გაცილებით მეტი იყო, ხო ესა. აი ხლა რაც შეეხება თქვათ ავტორებს, თქვათ, აი მოთხრობის ოსტატებს რო ვიხსენებ ხოლმე მე. პირველ რიგში ორი სახელი მახსენდება. ეს არის რიუნოსკე აკუტაგავა და ხორხე ლუის ბორხესი. ხორხე ბატონი. ეს იმას არნიშნავს, ახლა ხვებს რო დავასახელებ, ახა ისინი თქვათ შეიძლება რამეთ რანგით თუ გნება უფრო დაბლა იდგნენ რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ჩემი პიროვნული ხედვა არის ასეთ. აი თქვათ აკუტაგავას ნანკინელი ქრისტე თუ არ წაუკითხავს ვირმეს, ძალიან ურჩევ რომ გაეცნოს და იქ დაინახავს ის რით განსხვავდება ესო იაპონიის რომელიღაც პროვინციის პოლიციელისგან. ან მაგალითად ვუდი ალენის უზენაესი. კი. ეს ვუდი ალენი ხო მაგარი ტიპია. როგორც სახიობი, როგორც რეჟისორი, როგორც მწერალი, ხო, სკანდალურიც არის, ასეთიც არის, ისეთიც არის. ამ მოთხრობაში ერთი ტიპი მიდის კერძო დეტექტივთან და სთხოვს რომ მოძებნოს ვიღაც და ეს რომ მოემზადება რომ კალამი აიღო და ბლოკნოტიც რომ ჩაეწეროს, აღმოჩნდა რომ ის ეძებს ღმერთს, რომელიც დაიკარგა. ხო, რაქვია მოთხრობა? უზენაესი. შერვუდ ანდერსონის ტენდი მაგალითად, ფანტასტიკური მოთხრობა. მე მაგ გაკეთებული ასეთი პროგრამა, რომელსაც ქვია მცირე პროზა ჩვენი უფროს კლასელებისათვის და სხვებიც კითხულობენ სხვათა შორის. აი ამ მოთხრობამ მომცა იმპულსი, რომ ასეთი პროგრამა გამეკეთებინა. ან ჰაინრიხ ბიოლის ჩემი ნაღვლიანი სახე, ვისაც უნდა გაიგოს რა არის ტოტალიტარიზმი მაგალითად, ამ მოთხრობით ადვილად შეიცნობს ამას. აქ არის ერთი ტიპი, რომელსაც ჯერ იჭერენ იმისთვის, რომ ძალიან მხიარული სახე აქვს. და მეორე იჭერენ იმისთვის, ციხიდა რომ გამოვა, მეორე დღეს კი არა, იმავე დღეს იჭერენ იმისთვის, რომ ძალიან ნაღვლიანი სახე აქვს. ხო. აი ეგ რეი ბრედბერი ჩვენი ცნობილი, სიკვდილი და ქალწული მაგალითად შესანიშნავი მოთხრობა არის. ტონინო გუერას ზეცაში ასასვლელი კიბე. აი ჩემი პროგრამისტვის ვთხოვე მე ჩემს მეგობარს ლახო სალიას და მან გადმოთარგმნა ქართულ ენაზე. შესანიშნავი მოთხრობა არის. აი ესეთი უცბად თბილ განწყობას რო შემოიტანს შენში. ადამიანოს, ადამიანს რო შეგაგრძელ, ადამიანი რო შეინძრევა შენ სულში, ეგეთი. უმბერტო ეკოს ეს, წაიკითხავთ ეს მოთხრობა? მე არა.
ძალიან როგორ ამბობენ მაგარსაც არ ამბობენ ძალიან მოთხრობაა ხო ფრანც კაფკას კანონის წინაშე გვერდნახევარია სო მე სხვათა შორის ცირე ტექსტებს ვარჩევ ხოლმე რომ არ დაეზაროს კაც წაკითხვა ვერ მეტყვის ვერავინ რომ იცი რა ეხლა ამდენი დრო არა მაქვს ეხლა ნუ გვერდნახევრის წაკითხვას რა დრო უნდა ეხლა რა კი მაგრამ სხვა რამე უნდა ხო, ის სხვა რამე ყველაფერს უნდა კიდე. არა, ხანდახან ზოგადად ამას მაინც აი მაგალითად, აი ეს მოთხრობა შეიძლება ვინმესს არ კონდეს საკითხული გაბრიელ გარსია მარკესის შვენიერი მძინარე ქალის თვითფრინავი. როგორ შეიძლება შეგიყვარდეს ქალი, რომელსაც არ იცნობ, არც ის გიცნობს და მხოლოდ ერთ წინადადებას გეტყვის გაუმშვიდობების წინ. არა? იუკიო მისიმან, მიშიმა ხანდახან ასე გენიოსი იაპონელი გაზეთი აი წერან ვახსენე მძაფრი მოთხრობა მეთქე ესეც არანაკლებ მძაფრი მოთხრობა ჰარუკი მურაკამის წვანე მხეცი არც კი ვიცი რა ვთქვა ამაზე ხანდახან ის რაც ჩვენ გონია რომ გარედან მოდის ჩვენს დასაზიანებლად ხანდახან კი არა ხშირად ეს ჩვენშივე არის ხოლმე აზის ნესინის მოთხრობა გიჟი მაღლა ავიდა არის უკიდურესად აქტუალური მოთხრობა. ყველასთვის, ყველა ქვეყნისთვის, ყველა დროში, ჩვენთვის ხო არის და არის. ესე იგი, როდესაც გიჟები მაღლა ადიან, მე იმათი დაბლა ჩამოყალა ძალიან ძნელდება. კი ბატონო. ხო, ეს ფელინის ბევრი ფილმში. ხო. ფრენსის სკოტ ფიჯერალდის 3 საათი რეისებს შორის. აი, მოთხრობა რო წავიკითხე, ისე დამწყდა გული, რომ მეტი აღარ იქნება, რომ შემეცოდა მთავარი პერსონაჟი, რომელსაც ბავშვობაში უყარდა ერთი გოგო სკოლაში. და რაღაცა დრო მორჩა რეისებს შორის 3 საათი იყო და იმ ქალაქში მოხვდა, სადაც ეს გოგო უკვე ქალი ცხოვრობდა. 20 წლის წინანდელი ამბავი იყო, 12 წლის იყვნენ მაშინ. და ეს ტიპი ურეკავს ამას. და მიდის მასთან სტუმრად. ის გადმოიღებს რაღაც ფოტოებს, ელაპარაკება რაღაცებს და 80-ის ბოლოს ჩვენ აღმოვაჩენთ რომ იმ ქალს ეს სულ სხვა ვინმე ჰგონია. მოკლედ არც მაშინ გაუმართლა და არც. ხო და აი ჯეიმს ჯოისის ევილინი. შესანო ჯოისი ჯოისი ყოველთვის არა. ქალი, ახალგაზრდა ქალი რომელიც უკვე მზად არის რომ თავის შეყვარებულს გაახვეს არგენტინაში და ბედნიერ დღეებს ეციოს დარჩება სულ ბოლო მომენტში სახლში რომ მოვაროს თავის მამას რომელსაც დასანახად ვერ იტანს და თავის ძმებს რატო ხდება ასე ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში რატო ირჩევენ ადამიანები ასეთ გადაწყვეტილებებს რა არის ასეთი მოვალეობა რომ ხანდახან სიყვარულსაც რომ ძლევს ხოლმე და კიდევ ერთი ამით დავასრულებ ეხლა თორე მოთხრობებს რადალებს პირველად აი როდესაც მე გამაოცა ვრცელმა მოთხრობამ ვრცელი მოთხრობები ისე მანდამაინც არ მიყვარს როგორც შედარებით მცირე ფორმა მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ნიჭიერება ყველგან ნიჭიერება ეს იყო კეთრინ ენ პორტერის ფანტასტიკური სრულიად მოთხრობა შუადღის ღვინო ქართულადაც გამოიცა ამ რამდენიმე წლის წინ და დაინტერესებულ ადამიანებს შეუძლიათ ეს ნახონ და ერთსაც გეტყვით ახლა აქ ბევრი რამ არის კიდევ ძალიან მოკლედ გეტყვით მაგალითად ვისაც ცოტა მოთმინების კულტურა აქვს თქვათ და შეუძლია რომ ნებისყოფა გამოამჟღავნოს ძალიან ურჩევ რომ გადაიკითხოს მიხეილ ჯავახიშვილის კვაჯი კვაჯანტირაძე. ასევე ძალიან ნიკოს კაზანძაკისი ეს არის ძალიან მაგარი ბერძენი ავტორი და ღვთის გლახა ნახეთ ერთი წაიკითხეთ. ეს არის ფრანცისკე ასიზელის შესახებ ტექსტი, უნიკალური ტექსტია და თან შეამავნებას მიიღებ, თან ბევრ რამეს გაიგებ, თან საინტერესო ისტორიას ნახავ, თან ბევრ საინტერესო ადამიანს გაიცნო. და აი მაგალითად ჟოზე სარამაგოს კაენი, როგორ დაეხეტება კაენი ისტორიაში და
როგორც ტილობს რომ ღმერთს ეპარეთროს. და როგორ დიდი მადლობა. მეტესი არა მაქვს აკითხული და ესე იგი როგორი кай დავალება მოგვიწევს. ჩვენ შეგვიძლია ლიტერატურაზე საუბარი. სამბიტუმეთეს დასაკითხზე. ნამდვილად, ნამდვილად სამწუხაროდ. რამდენი რამ არ გვაქვსაკითხა. რამდენს აიკითხა. დიდი მადლობა. თელი ცხოვრება რო ეკითხო 3000 წიგზე მეც ვერ წაიკითხა ხო და 3 მილიონია დასაკითხია. შესანიშნავი რეკომენდაციები მივიდამდვილად. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან დიდი მადლობა. აი რა, რა და ამას კი ნამდვილად ვიცი რომ ძალიან ბედნიერი შედეგი მოყვება იმ კითხვას, რომელიც დღეს ბატონმა გიამგვირჩია. ახლა სანამ დაგემშვიდობებით თქვენს და ჩვენს ტელემაყურებელს, ჩემთვის ძალიან